საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის ახალგაზრდული მოძრაობის წარმომადგენლებმა კულტურის სამინისტროსთან აქცია გამართეს. Მათ მიტინგს დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებიც შეუერთდნენ. Მოთხოვნა არ შეცვლილა. Შეკრებილები არემჯის საყდრისი ყაჩაღიანის საბადოზე სამუშაო პროცესის შეჩერებისგან მოუწოდებენ. Რა ხდება ამ დროისათვის კულტურის სამინისტროსთან და რა იქნება კომიტეტის სამომავლო გეგმა? Სალომე მოდებაძე განაგძობს თემას ღია ეთერში. Სალომე, გისმენთ. Kulturi saministrosdan shekrebilma studenturi mozdraobis tsavrebma territoria randomime tsutis cin datoves ak shekrebilma kulturis ministrs kidev ertkhel mimartats rom dauqoneblu shechertes saqdrisi qachagiani sabados territoriaze mimdinari samushaobi ak shekrebil studentebs khelshi ejirat saqvirebi ismoda shezakhilebi dauqoneblu sheqve saqdrishi mimdinare samushaobi tumtsa es ariqo ertaderti aktsia dghis ganalobashi studenturi mozdraobis tsavrebma tavdapirlat aktsia Teseus Universitetan gamartes, ris shemdegat sakhamtsipo universiteti studentta natsili mat ukve sheuerta mtsvelobit isini shemdeg ekonomikis saministrosaken daiznen ekonomikis ministrs studentebma mouzodes rom agar gaugrdzes RMG Golds is litsenzia romlitats mat ianuris shemdeg ukve uqvdebat saqdrishis samushaobis shesrulebis ukhleba asave ekonomikis saministrosdan studentebma simbolurat aqares khurdapuli rogorc isini amboben amit ministrs agrznobines is rom material ზე მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია. წასწრაფოდ დაუყოვნებლივ უნდა შეაჩეროს კულტურის სამინისტრომ გრევითი სამუშაოები, რადგან იგზიანდება არტეფაქტები და დაიწყოს დაუყოვნებლივ გამოძიება, თორემ ეს გადაიზრდება ძალიან ფართომასშტაბიან პროტესტში და მას მთელი საქართველო დაინახავს. ფულის დაყრა გამოხატავს იმას, რომ ამათვის თავარია მატერიალიზმი და არა ღირებულებები, არამედ მორალური ღირებულებები, არამედ მატერიალიზმი, მხოლოდ ღურობა, მხოლოდ ჯიბის გაქსუება მეტი არაფერი. ის რაც ხდება დღეს საყდრის შესაძლებელი არაეროვნული პოლიტიკა. ზოგადი სურათი ესეთია, რომ არსებობს ძალიან მდიდარი უცხოური კომპანია, რუსული კომპანია, რუსული წარმომავლობის კომპანია. ის იქირავებს ვიღაც ექსპერტებს და იმ ექსპერტების გადაწყვეტილების საფუძველზე ანგრევს უნიკალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს. ჩვენი მთავარი მოთხოვნა ის არის, რომ მხოლოდ დაქირავებული ხალხი კი არ მონაწილეობდეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში, არამედ ამ პროცესში ჩართულები იყვნენ საზოგადოების ის ფენები, რომლებიც არიან დაინტერესებული ამ საკითხებით. დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ კულტურის სამინისტროში შეიტანა ადმინისტრაციული საჩივარი, როგორც კახა კოჟორიძემ განმარტა. კანონმდებლობით გათვალისწინებულია, რომ მას შემდეგ, რაც დარეგისტრირდება ეს საჩივარი კულტურის სამინისტროში, კულტურის სამინისტრო ვალდებულია, რომ შეაჩერო საყდრისში მიმდინარე სამუშაოები. დღის განმავლობაში საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრებმა ასევე პროკურატურაში შეიტანეს საჩივარი. ისინი მოითხოვენ, რომ დადგეს იმ კონკრეტული პირების პასუხისგებლობის საკითხი, რომელთაც 12 დეკემბერს გამოცეს ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც საყდრისში აღდგა სამუშაოები. ჩვენ მოგმართეს ეროვნული მუზეუმის თანამშრომლებმა, ოთხმა არქეოლოგმა, რომელთა მოსაზრებითა წერილობითი მოსაზრება ერთვის ამ საჩივარს, რომელთა მოსაზრებითაც მიუხედავად აფეთქებისა, ის რაც დარჩა არის უაღრესად უნიკალური და მნიშვნელოვანი კულტურული მნიშვნელობის მქონე ობიექტი, რადგან კვლავ არსებობს იურიდიული ინტერესი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ ინტერესს ჩავჭიდებოდით, ჩვენ დავწერეთ საჩივარი, ადმინისტრაციული საჩივარი და შემოვიტანეთ კულტურის სამინისტროში. მე შეგახსენებთ, რომ 12 დეკემბრიდან განახლდა საყდრისი ყაჩაღიანი საბადოს ტერიტორიაზე სამუშაოები და სწორედ 12 დეკემბრიდან უკვე მე-6 დღეა, რაც საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრები მიღებულ გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ. ეს იყო სალომე მოდებაძე, მადლობა სალომე. დაუშვებელია საყდრისი ყაჩაღიანის ტერიტორიაზე ფართომასშტაბიანი სამუშაოების წარმოება ამ განცხადებას პრეზიდენტი აკეთებს. გიორგი მარგოლაშვილი ამბობს, რომ საყდრისის მაღაროს საქმეზე სასამართლოს დასრულებამდე ტერიტორიაზე სამუშაოები არ უნდა წარიმართოს. მისვე განცხადებით, თითოეული ცივილიზებული ქვეყანა ავალდებული საკუთარ კულტურულ მემკვიდრეობას მოუაროს, მით უმეტეს, როდესაც საქმე უპირველეს ყოვლისა უძველეს ოქროს მაღაროს საყდრის ეხება. ქვეყნის პირველი პირი წერილში ასევე წერს, რომ ამ საკითხთან მიმართებაში სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს კანონის შესაბამისად და უზრუნველყოს საზოგადოების დაინტერესებული ჯგუფების მონაწილეობით პროცესის გამჭვირვალედ წარმართვა.
და კომპანია RMG-ს მხარდამჭერი საპროტესტო აქცია გაიმართა საყდრისში. საბადოს ტერიტორიაზე კომპანია RMG-ს სამუშაოებზე დასაქმებულებმა მიტინგი ჩაატარეს. ისინი აცხადებენ, რომ საყდრისი ყაჩაღიანში სამუშაოების გაჩერების შემთხვევაში 3000-მდე ადამიანი უმუშევარი დარჩება. საბადოს ტერიტორიაზე შეკრებილებმა დღეს ასევე თქვეს, რომ საყდრისზე მუშაობის შეჩერების მოთხოვნით მიმდინარე აქციები პოლიტიკურად მართული პროცესია. Гვინდა რომ გადავარჩინოთ ჩვენი საწარმო და ჩემი აზრი არის რომ ყველამ დაგვანებოს თავი, თორემ ეს მხოლოდ გამაფრთხილებელი აქცია იყო დღეს. ჩვენ შეგვიძლია თბილისშიც ჩავიდეთ. სულიერება განა ის არის რომ კულტურული ძეგლი გქონდეს. ჩვენ შვილებს არ უნდა ვასწავლოთ და საამისო ჩვენ რომ სამსახური გვინდა, ჩვენ რომ ხელფასები გვინდა. ამაზე ვინმე ფიქრობს? უბინდავენ გონებას აქ მაცხოვრებლებს რომ თითქოს აი აქ თუ შევინარჩუნებ თქვათ არქეოლოგიურ ობიექტს საყდრისისას აქ დასაქმებული იქნებიან კაზრეთიდან გიდები და რაღაც ისტორიკოსებად გაიზრდებიან აქაური ახალგაზრდები. მე უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს მათთან, რომ გახედონ აი აქ რამდენმა გიდმა შეიძლება იმუშაოს. საყდრისის გარშემო გავითარებული მოვლენები ერთ-ერთი მთავარი საკითხია პარლამენტშიც. დეპუტატები თემის მნიშვნელობაზე თანხმდებიან. კანონმდებელთა ნაწილი საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობაზე საუბრობს. ნინო არღულიანი შემოგვიერთდება და მოგვაწვდის თემის დეტალებს. ნინო, როგორც შემთთვის ცნობილია, თავისუფალმა დემოკრატებმა პარლამენტის კანცელარიას თემასთან დაკავშირებით განცხადებით მიმართეს. თუ არის ცნობილი, რას ითხოვს ოპოზიციაში გადასული ფრაქცია? გისმენთ. ვისი პასუხისგებლობა დგას საყდრისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით? ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების წევრების განცხადებით უნდა ივჯელოს საპარლამენტო კომისიამ. ფრაქციის წევრებმა პარლამენტის კანცელარიას უკვე მიმართეს თხოვნით, რომ შეიქმნას კომისია, როგორც ნინო გოგუაძე ჟურნალისტებთან საუბარში განმარტავს. ეს არის უმწვავესი საკითხი, ეს არის საკითხი, რის გამოც საზოგადოება და ხელისუფლება ერთმანეთს დაუპირისპირდა და სწორედ ამიტომ პარლამენტში უნდა შეიქმნას კომისია და საზოგადოების კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. დღეს ნაციონალურ მოძრაობაში ასევე ამბობენ, რომ პარლამენტმა უნდა შექმნას საგამოძიებო კომისია, რადგან საყდრისის უკან კონკრეტული პირების ინტერესი დგას. აცხადებს ნურზარ ციკლაური და დღეს მან თემის კომენტირებისას ასევე ახსენა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილიც. ბუნებრივია, ჩვენ აღნიშნული კითხვით მივმართეთ მართველი გუნდის წარმომადგენლებს, კონკრეტულად ვესაუბრეთ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს. ლევან ბერძენიშვილი ამბობს, რომ ის პირადად კომისიის შექმნის საკითხს დაუჭერს მხარს იმას, რასაც ითხოვენ ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, რადგან ბერძენიშვილი განმარტავს, რომ საყდრისთან დაკავშირებით გადაწყვეტილება არასწორად იქნა მიღებული. ერთი არის ის, რომ ეს იყო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ადამიანები ითხოვდნენ რაციონალურ დასაბუთებას, მეცნიერულ დასაბუთებას იმისთვის, რომ იქ შესაძლებელი ყოფილიყო სამუშაოების გაგრძელება და მათი სრული იგნორირებით მოხდა ძალიან ძიმე ფაქტი. მე მგონია, რომ პარლამენტი არის მთავარი პოლიტიკური ინსტიტუცია და აუცილებელია იმშელოს იმ ფაქტზე, რომელიც ასე აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. არსებობს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ საყდრისისათვის კულტურის ძეგლის სტატუსის მოხსნა განპირობებული იყო ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილის პირადი ბიზნეს ინტერესებით. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოითხოვს სპეციალური საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას, რათა ფარდა აეხადოს ყველა დეტალს, რომელიც არის დაკავშირებული უძველესი კულტურული ძეგლის განადგურებასთან. პირადად მე ხარს დაუჭერდი ასეთი კომისიის შექმნას, იმიტომ მე მიმაჩნია, რომ საყდრისთან დაკავშირებით რაც მოხდა, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან არასასახელო რამ. გადაწყვეტილება არ იყო სწორად მიღებული და მე ფიქრობ, რომ კულტურულ ძეგლების მიმართ ჩადენილი იქნა, გადადგმული იქნა ისეთი ნაბიჯი, რომელიც შეიძლება დაკვალიფიცირდეს მომავალში როგორც დანაშაული. საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხზე კანონმდებლები სავარაუდოდ უკვე მომდევნო კვირაში ქუთაისში იმსჯელებენ. ქუთაისში დეპუტატები რიგარეშე სესიის ფორმატში შეიკრიბებიან, რადგან დღეს ბიუროს ხდომაზე საშემოდგომო სესია ოფიციალურად დაიხურა. დღეს კანონმდებლებმა ისაუბრეს, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღო საშემოდგომო სესიის ფარგლებში საქართველოს პარლამენტმა. ისინი ასახელებენ რამდენიმე კანონს, მაგალითად ანტიდისკრიმინაციულს და კანონს ფარული მოსმენა მიყურადების შესახებ. დღეს დეპუტატები ამბობენ იმასაც, რომ საქართველოს პარლამენტმა აჩვენა, რომ არის წინამორბედისგან განსხვავდება. შეგახსენებთ, რომ ისინი გულისხმობენ პარლამენტს, სადაც უმრავლესობას ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენდა.
ძალიან სერიოზული ცვლილებები განხორციელდა სისტემურად, ზოგადად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებათა შესახებ კანონში და მთელ რიგ კანონებში, რომელიც კომუნიკაციების შესახებ და ასე შემდეგ, რომელიც ამ პაკეტში იყო შემოთავაზებული. მიუხედავად 100 სხვადასხვაობისა, წინაადებების, ალტერნატივებისა, მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო დაბალანსებული გამოსავალი მაინც იქნა მოძებნილი. პარლამენტში არის ცოცხალი აზრი, არის შიდა დისკუსიები ერთი მხრივ პოლიტიკურ ძალებს შორის და პარლამენტი არის პარტნიორულ კონკურენტულ რეჟიმში აღმასრულებელ ხელისუფლებასთან მეორე მხრივ. პარლამენტმა მოძებნა პრეზიდენტთან ურთიერთობის ფორმები იმის მიუხედავად, რომ ყოველთვის ადეკვატურად არ ფასდებოდა ხანდახან ცხელ გულზე ამის საჭიროება. შეგახსენებთ, რომ პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით საშემოდგომო სესია დეკემბრის მესამე პარასკევს იხურება. დღეს ბიუროს ხდომით ოფიციალურად დაიხურა საშემოდგომო სესია და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დეპუტატები მომდევნო კვირიდან უკვე ქუთაისში რიგ გარეშე ფორმატში შეიკრიბებიან. დიდი მადლობა, ეს იყო ნინო არღვლიანი.